ვინც იცის სამედიცინო პრობლემების მქონე, რამდენად ცუდი რაღაცა არის, ისინი გამიგებენ. ვინც ვერ გამიგებს, არა უშავს, შეგიძლიათ რომ განმსაჯოთ, არაფერს არ გეტყვით, მაგრამ ჩემი პირადი მოკრძალებული აზრით, რაც არ უნდა მომწონდეს, რაც არ უნდა მიყვარდეს ადამიანი, თუ ვიცი რომ რაღაც თანდაყოლილი დაავადება აქვს, ან მის ოჯახს აქვს და პრობლემატური არის, მე იმ ადამიანთან შვილი არ მეყოლება. ჯერ მე გამიმართლა და არაფერი არ მჭირს, ყოველ წელს ვემოწმები, დავდივარ ექიმთან და ბავშვობაში მქონდა მარტო ალერგია რაღაც ცოტა ხნით. დანარჩენი ხარივი ჯანმრთელი ვარ. და პირადად ვთვლი, რომ ბავშვის ყოლა ძალიან ეგოისტური რაღაცა არის, იმიტომ რომ გასაგებია რომ შენ გინდა, მაგრამ იმ ბავშვს რამდენად გაუმართლებს მერე ცხოვრებაში, ეგ სხვა ამბავია. მაგრამ მაგასაც რო თავი გავანებოთ და მართლა გინდა რომ შვილი გყავდეს, სპეციალურად საკუთარი არჩევნით მისცე ცუდი გენები, ყლე ბაზარი. მე პირადად მაგას ჩემ შვილს არ ვუზავ და არ ვიცი თქვენი გადაწყვეტეთ, ანუ ბუნებრივ გადარჩევაზე არ გვსმენია? არ გავიარეთ ბიოლოგიაში? სკოლა არ დავამთავრეთ? I said what I said.